გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. წარმოგიდგენთ ესეთ აუდიო გამოძლიერებელს, რომელიც აგებულია მიკროსქემაზე. შევასწრებთ ჩვენოთ. ესეთი მიკროსქემა TA2025B. TA2025B. ესეთი სქემით არის გაკეთებული. არის სტერეო გამაძლიერებელი, რომელიც მუშაობას იწყებს. ნახეთ, 5 ვოლტზეა ახლა დაყენებული და უკვე მუშაობს. როგორც ხედავთ, დავაკლებ კიდე. კიდე დავაკლებ. და როგორც წარმოებელი ამბობს, უნდა იწყებდეს მუშაობას სადღაც 3.3 ვოლტიდან. სამნახევარ ვოლტზე ჩამოვედი, 3 ვოლტს გავაკეთე, ბაბა. ჩვენს მუდმივ აკუმულატორზე. 3 ვოლტი. 3 ვოლტი, მოხსნათ პლუსი. გაჩერდა. და შევაერთოთ პლუსი. ნუ ჩაერთო. აი, მუშაობს, მაგრამ საკმარისად მაღალი აქვს. 3 ვოლტი, ეს არის ჩვეულებრივი 18650 დამჯდარი აკუმულატორის ძაბვა. მაქსიმუმ ამ გამოძლიერებას შეგვიძლია მივცეთ 12 ვოლტი. ავწიოთ ახლა სადღაც 11 ვოლტზე. საკმაოდ ფართო დიაპაზონია, ხო? ამის გამო შევიძინე ეს მიკროსქემა. 3 ვოლტიდან 12 ვოლტამდე შუალედში მუშაობს. ავტომობილშიც კი შეიძლება გამოიყენოს, რაცმა ავტომობილის ძაბვის პირობებში, ავტომობილის აკუმულატორზე. ან 12 ვოლტიანი კვების ბლოკით. ან ავტომობილის შემთხვევაში დაჭირდებათ ძაბვის სტაბილიზატორი 3812 ტიპის მაგალითად. სიმძლავრეა დაახლოებით. აჰა, იყოს ეს. ოპა, მომაღლა. ნახეთ, სტერეოა. როგორც? ნახეთ, მარჯვენა. მარჯვენა. აჰა, ნახეთ, მარცხენა. ესეთი ლამაზი დაფა. კონდენსატორიდან აწვით. დამახინჯება შეგვაქვს. ესეთი ლამაზი დაფა, სტერეო გამოძლიერებელი. ესეთი ვარიანტია. მიღებულია სამაკეტო დაფაზე, ავატრიალებ ახლა როკევიდან შევხედოთ როგორია. ესე გამოიყურება ქვემოდან. აჰა. დავდოთ ისევ. და მიკროსქემა, როგორც ხედავთ, არის სპეციალურ მიკროსქემის ბუდეზე 16 ფეხიანი მიკროსქემაა, დიპ 16-ია. არის ერთგვარი სტენდი, რომელთაც მინდა შევამოწმო ესეთი მიკროსქემები. 29 ცალია აქ დარჩენილი. Ну, ისე შეძენის სრულებს. შეგძლიათ შეიძინოთ 50 თეთრად ხოროთ ცალი. ამდენი ნამდვილად არ მჭირდება. კაი, მადლობა ყურადღებისთვის. მომდევნო შეხვედრამდე.